Mariam Khurivishvili, ეკონომიკის ministris მოადგილე უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს. ქაბატონ Mariam, მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ქაბატონ Mariam, ტურიზმის სექტორისთვის ვიცით ყველა რომ პანდემია არის განსაკუთრებული გამოწვევა, თუმცა ამ ფონზეც ფაქტია რომ არსებობს დამაიმედებელი სტატისტიკა და რიცხვები. როგორია ტურიზმის აღდგენის დინამიკა, რას გვეტყვით? Პირველ რიგში, როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი გუნდისთვის, მართველი გუნდისთვის, ტურიზმის სექტორი გამორჩეულად მნიშვნელოვანი ინდუსტრიაა. Და სწორედ ამიტომ, COVID პანდემიისთან ბრძოლის პარალელურად, ჩვენ მუდმივად ვზრუნავდით პირველ რიგში ტურიზმის სექტორის გაძლიერებაზე, ხოლო მეორის მხრივ, მის სწრაფ აღდგენაზე და განვითარებაზე. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს თქვენთან ერთად შემიძლია ვისაუბრო იმ კონკრეტულ ციფრებზე, შედეგებზე, რომელიც ასახავს იმ წარმატებულ საქმიანობას, იმ სწორ სტრატეგიას, სამოქმედო გეგმას, რომელიც ჩვენმა გუნდმა შეიმუშავა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, აღასრულა. Და სწორედ ამიტომ მიმდინარე წლის იანვრის თვეში ჩვენმა ქვეყანამ ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები $119 მილიონი ოდენობით მიიღო. რაც თუ კი შევადარებთ 2019 წლის, ასე ვთქვათ, ანალოგიურ პერიოდს, COVID პანდემიამდე, არსებულ პერიოდს 70%-იან აღდგენის დინამიკას უდრის. ეს ძალიან ბევრი ქვეყნის მაგალითზე შეიძლება ჩაითვალოს და ასეც არის, რომ არის ძალიან წარმატებული და ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევა ჩვენი ქვეყნისთვის, მაგრამ მეორეს მხრივ მე აქვე გამოვიყენებდი შესაძლებლობას, რომ ცოტა უფრო მეტად განმარტო თუ რატოა ეს ძალიან მნიშვნელოვანი შედეგი და აქვე გავახსენო ჩვენს მაყურებელს განსაკუთრებით, რომ უკვე ორი წელია ჩვენი ორი მეზობელი ქვეყანა COVID რეგულაციებიდან გამომდინარე და მათივე გადაწყვეტილებით კვლავ დაკეტილია სახმელეთო საზღვრების კუთხით. ამ ორი ქვეყნის ჯამი, მაგალითად 2019 წლის ჯამურ ტურიზმის სტატისტიკაში 40% შეადგენდა. ანუ დღეს ჩვენ, როდესაც ვედრებით 2019 წელს, ფაქტობრივად უნდა გავთვალოთ, რომ დაახლოებით 30% უკვე ამ ორი ქვეყნის წილი ჯერ კიდევ, ასე ვთქვათ, ამოუსებია იქიდან გამომდინარე, რომ სახმელეთო საზღვრები კვლავ დაკეტილია და ჩვენ ფაქტობრივად არა მხოლოდ გვიწევს ამ რთულ ვითარებაში ტურიზმის აღდგენა, არამედ გასათვალისწინებელია ის სხვა გარემო ფაქტორებიც, მათ შორის დაკეტილი სახმელეთო საზღვრები, რომელზეც სამწუხაროდ ჩვენ ზემოქმედებას ვერ ვახდენთ. თუმცა ამის მიუხედავად ჩვენი მთავარი პრიორიტეტი ყოველთვის იყო, არის და იქნება ბაზრების დივერსიფიკაცია. ჩვენ ამისთვის ძალიან ბევრი სამუშაო გავაკეთეთ. მოგეხსენებათ, რომ გვაქვს მიმდინარე მარკეტინგული კამპანიები, რაც ძალიან ეფექტურად განხორციელდა 2021 წელს და მიმდინარეობს ამ წელსაც. ჩვენ ასევე ძალიან ბევრი რესურსი დავხარჯეთ ავიაციის სექტორის გაძლიერებაში და მე ამაყივარო დღეს კიდევ ერთხელ შემიძლია გავიმეორო, რომ არაერთმა საერთაშორისო საავიაციო ინსტიტუტმა საქართველო 2021 წელს დაასახელა სოფლიოში ლიდერად, ერთ-ერთი ყველაზე სწრაფი აღდგენის დინამიკის კუთხით, რამაც ხადია ხელი შეუწყო ჩვენ ქვეყანაში მეტი ტურისტის შემოსვლას და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, შემოსვლას ჩვენთვის მნიშვნელოვანი სამიზნე ქვეყნებიდან, მათ შორის როგორც არის ევროკავშირის წევრი ქვეყნები, ისრაელი, სპარსეთის ყურის ქვეყნები თუ ეგრეთ წოდებული შორი მანძილის ქვეყნები. გასაგებია. ქაბატონ Mariam, თქვენ ხა საუბრობთ საკმაოდ პოზიტიურ ტენდენციაზე, საინტერესოა რა სტრატეგია გაქვთ იმისთვის, რომ შეინარჩუნოთ ეს ტენდენცია. ჩვენ მიმდინარე წელს გვაქვს ძალიან ბევრი და ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები განსახორციელებელი. ეს არამხოლოდ გულისხმობს იმ მარკეტინგულ აქტივობებს, რომელიც თავის მხრივ უკიდურესად მნიშვნელოვანია ტურიზმის სექტორში, რადგან ეს არის საკმაოდ რთული, კომპლექსური და ამავდროულად მაღალი კონკურენციის მქონე ინდუსტრია და ჩვენ მუდმივად უნდა ვიზრუნოთ ჩვენი ქვეყნის პოზიციონირებაზე, ცნობადობის გაზრდაზე, რაც რა თქმა უნდა განაპირობებს ტურისტული ნაკადების ზრდას ჩვენ ქვეყანაში. მეორეს მხრივ ჩვენ გვიწევს ძალიან აქტიურად მუშაობა ავიაციის სექტორში იმისთვის, რომ ჩვენ გქონდეს მეტი პირდაპირი ავიამიმოსვლა კიდევ ერთხელ ჩვენთვის სტრატეგიულ სამიზნე ქვეყნებთან, ეს იქნება ევროკავშირის წევრი ქვეყნები თუ სხვა, რაც მობილობას ზრდის და მეორეს მხრივ კონკურენციის საფუძველზე რა თქმა უნდა ბალანსდება საფასო პოლიტიკაც, რაც ხელმისაწვდომს ხდის ჩვენ ქვეყანაში მოგზაურობას. მესამე მხრივ ეს რა თქმა უნდა გულისხმობს მეტი ეკონომიკური სარგებლის მიღებას ჩვენი ქვეყნისთვის და პირველ რიგში თითოეული ჩვენი საზოგადოების წევრისთვის, რომელიც ამ ინდუსტრიაში არის დასაქმებული, რადგან ჩვენ გვინდა მეტი მხარჯვალუნარიანი ტურისტი იმისთვის, რომ ჩვენმა ქვეყანამ მიიღოს მეტი ეკონომიკური სარგებელი ჩვენს ქვეყნის ეკონომიკაში. და ცხადია, ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის ახალი სამუშაო ადგილების შექმნა და რა თქმა უნდა იმ სამუშაო ადგილების აღდგენა, რომელსაც ჩვენ კერძო სექტორთან ერთად წლების განმავლობაში ტურიზმის სექტორში ვქმნიდით. აი ამ კომპლექსური გამოწვევების და მიზნების
Misacht evet, çünkü kaks konkret olarak gelmek ida vertikal ramuset miyukabit, demek ida vertikal muharrul varım is şestrola bulisak mı yani varım çünkü kaks sultz askonda da maçörs mimdineret als akt urpazdaşya, çünkü kaks miyebuli şedegebit ciprebit şedegebit çogula vüsa ubratram. Kaptan Maria, çünkü sa ubrat sahayrom mi muslaz yağıt geni lavya reis evde tuşe gizliyatram bu itirat ramdeyen tariz gazır dilim kızarta nakadi. Öyle tes ciprebirom şeva jamat çünkü Şegüle ot kuatram ot muzda tekusmet i procent it. Ağıt gine toriyetas natxramet it ris saviyetsiyo dinamik arats. Akve gan mart avroyu ko elaze magali nişnuli istoriyulat. Çünkü saviyetsiyashi akve me muharuli varom. Maçori sabxulis sezonze toriyetas ozda ertit ris sabxulis sezonze çok konda. Ramdeni me tuğe gan sak otrabit batu misterta şorisu aeroportçi sedat. Çünkü dahlo bit ormutsidan ormuzda procent amdetski gadavac arbe toriyetas txramet it ris arsebul monetseme. Akve nişnulo ვანია ის რომ 21 წელი ზოგადად ძალიან რთული წელი იყო რადგან საპროგნოზოდაც რთული იყო ბიზნესისთვისაც ისევე როგორც არაერთი სახელმწიფოსთვის რომელიც ტურისტულად აქტიურია მაგრამ ამ გამოწვევების მიუხედავად ჩვენ ძალიან პროაქტიული მუშაობის შედეგად ჩვენ მაინც შევძელით და ხუთი ახალი ავიაკომპანია შემოვიყვანეთ ჩვენ საავიაციო ბაზარზე მათ შორის ყველასთვის ცნობილი Eurowings რომელმაც გახსნა დამატებითი პირდაპირი საჰაერო წვდომა გერმანიასთან Derat kma unda eser isis procesi romosat çoğun vakrizelept ta akva şemizle gamboyi qeno mashin. Dresi tat kointan opnis şesatla blobada bir velat çoğun sazoga doybas talent sasiharulo. Akhali ambavi gavat no çoğun talent armat abit dava strulet. Ertert Evropu lavya kompanyastan molo parak eba. Romelits nimdinare cels pakto bruvat maisis tuidan zapkulis periodidan. Ta itxaps pirda piri avya reisebis şestrulebas. Tbilisi Frankfurtis mimartulebit. Ratsik neba dalem nişu ნელოვანიც ინ გადადგმული ნაბიჯი ჩვენი ტურიზმის სექტორისთვის ჩვენი ავიაციის სექტორისთვის იქიდან გამომდინარე რომ გერმანია და ზოგადად ევროკავშირი არის ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სტრატეგიული სამიზნე ქვეყნები საიდანაც ჩვენ შევძლებთ ჩამოვიყვანოთ მეტი მხარჯვეულნარიანი ტურისტი. ნამდვილად არის ეს ძალიან კარგი სიახლე ბოლოს მინდა კითხოთ საერთაშორისო მედია ტურზე რა მიზნით შეირჩა ის 7 ადამიანი რომლებიც ამ ტურის ფარგლებში ეწევიან საქართველოს და რას ელოდებით მედია ტურისგან. ზოგადად მედია ტურები მოგეხსენებათ რომ არის ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური ორი ინსტრუმენტი ქვეყნის სწორი პოზიციონირებისა და პოპულარიზაციისთვის. მეორე მხრივ კი ეს არის ეფექტური უშუალო საბიუჯეტო სახსრების სწორი და ეფექტური გამოყენებისთვის, რადგან ეს თავის მხრივ უფრო ეფექტურად მიმართავს იმ საბიუჯეტო სახსრებს, რომელიც მარკეტინგული აქტივობებისთვის ჩვენ შეიძლება გამოვიყენოთ. პირველ რიგში ჩვენთვის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩამოვიყვანოთ ისეთი ჟურნალისტები, ისეთი ბლოგერები, რომლებიც არიან რა თქმა უნდა გავლენიანები და მეორე მხრივ ყავთ ბევრი წერი, მაგრამ მეორე მხრივ ასევე ის გამოცემები, რომლებშიც მოხვდება ჩვენი ქვეყნის შესახებ სტატიები, იყოს მილიონობით ადამიანისთვის ხელმისაწვდომი და კითხვადი და რა თქმა უნდა პოპულარული. მე ძალიან მოხარული ვარ ჩვენი მუშაობის შედეგად. დღეს ქვეყანაში იმყოფება შეიძლება ითქვას მსოფლიოში ყველაზე გავლენიანი გამოცემების წარმომადგენლები, მათ შორის ჩამოთვლი როგორიც არის New York Times, Forbes, BBC, Independent და ასე შემდეგ. ასეთი ცნობილი გამოცემები ცხადია პრესტურის შედეგად და შემდგომ დაწერენ ჩვენი ქვეყნის ღირსშესანიშნაობების შესახებ, იქნება ეს სამთო სათხილამურო კურორტები, იქნება ეს ჩვენი უნიკალური კულტურა თუ გასტრონომია და რა თქმა უნდა ეს ყოველ პირველ რიგში დაგვეხმარება იმაში, რომ ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაცია სხვადასხვა მიმართულებით მოხდეს და მეორე მხრივ მილიონობით ადამიანმა ევროკავშირის წევრ ქვეყნებში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ისრაელში და კიდევ სხვა ჩვენთვის მნიშვნელოვან ქვეყნებში გაიცნოს საქართველო კიდევ უფრო მეტად კარგად და რა თქმა უნდა ამან გაუჩინოს კიდევ უფრო მეტ მოგზაურს იმის მოტივაცია, რომ სხვა ქვეყნებს შორის ამოარჩიონ საქართველო და საქართველოში მოგზაურობა. Madluba Didi Mariam Kriwishvili, ekonomikis ministris moadgile pasxobda chven shekitkhobs armatebebs gisurobt kronika